6-20 წუთია და უკვე გავდივართ 4-დღიან მოგზაურობაში ქვემო სვანეთიდან ზემო სვანეთის მიმართულებით. საწვავზე ვართ მოსული, შევივსებთ საწვავს და გავაგრძელებთ გზას. ხდება ჩვენ მეორე მანქანა, სადაც გადავანაწილებთ ჩემს მანქანაში არსებულ მეგობრებს, ადამიანებს და გავაგრძელებთ გზას ლენტეხისკენ. Ada. ეგერ მივაყენე. რა ვახარ, ბიჭო? Hello. ეგერ მივაყენე. ნუკა, დავლაგდით და წავედით? დევერეკე. დევერეკე. ლეჩხუმის გზაზე გელავით როგორც ჩამოვართ. უღელტეხილზე ხდება პირველი ადგილი ლამაზი კოხტა ბუნების ძეგლი, სადაც შეიძლება ადამიანი დაატყობე და სულიერად დაისვენო. მაგრამ ეს გვიშლის აი ნაგავი როგორც წესი აი ასეთ ადგილებში ეს ნაგავი და პლასმასის ბოთლები იმით ბატონო იდე შეუცვლელი რამ არის საგერში პოლიციის შენობასთან გავაჩერეთ და ჩემი გიორგი ძალიან მომეწონა ამის გადაღება შევიდავადების სიუჟეტი. ყველგან რო თვითონ არის, ძალიან საყვარელი არის. სულ შენ რო ლაპარაკობ და შენ დავადების დღეზე რო არის ფერიან სიუჟეტი. კი. ძალიან საყვარელი. რამე ნიჭიდა გადაღების? კი. ანდაყოლილია. ჩვენ ნიჭიერები ვართ ბავშვობიდან. გეტყობა. The B to the X from the X to the blow. Mark my words, I'm X to the blow. The T to the BB to the U double the L. Me, I'ma sell like ice cream in hell. This is my people's that's locked up in jail. I'ma succeed, I'm never gonna fail. Bible, just watch me. აღავართ ლენტეხში. ყოველთვის ლენტეხში როცა ჩამოვდივართ ამ ადგილზე მივიჩვენოთ ხოლმე კუბდას. ერთი საკუბდარი კიდე ქალაქის ცენტრში გვასწავლეს და მივედით 10 საათამდე ავიღება. და მოგვიწია ესე ვაკ დაბრუნება. აქ ვამზადებთ ყავას. ჩვენი კუხარკა დიასახლისი ბატონი გიორგი. გიორგი როგორი ყავის მომზადება იცი? ძალიან გემრიელი. მე რომ მომზადებ, ეგ მევასება. კარგია. აკეთებენ და გადაკეტილია და მოგვიწია სახუნდერში სოფლის გზით, შემოვლითი გზით, რომ ტრასაზე გადავიდეთ. მოკლე მონაკვეთი ალბათ ამ სოფელიდან გავავლით, იქეთ ტრასაზე რომ გადავიდეთ და
მოკლედ ჩვეულებრივი გზა ესე არის, მაგრამ დაკეტილი არის სამუშაოების გამო, საგზაო სამუშაოების გამო და გვიწევს აი აქ ჩასვლა. საკმაოდ დამრეცია. უღელტეხილზე. გზა საკმაოდ ნორმალურია. პრინციპში გადასწორებული არის, გრუნტიანი გზა არის და ამზადებენ ბეტონის დასასხმელად. ნებისმიერი ტიპის კროსოვერით შეგიძლიათ აქ ასვლა. უბრალოდ საბურავები აუცილებელი არის, უმჯობესი არის, რეკომენდირებულია იყოს ატეები, იმიტომ რომ ძალიან ბასრი ქვები არის გზაზე და შეიძლება გაგიჭრათ და საკმაოდ ლამაზი გარემო და ლანდშაფტია. გიო, რამდენი კილომეტრია დაახლოებით უშგულამდე? შენ ნამყოფი ხარ აქ და უფრო იცი. დაახლოებით კოდ დარჩენილი 15 კილომეტრი. თუმცა ერთ-ერთი ყველაზე რთული მონაკვეთი ამ გზაზე. ხო, რთული ამ გზაზე არის, მაგრამ ყველაზე რთული ამ გზაზე. ალკურში ვიწყებთ შესვლას და იქედან უკვე ამ წორვალების ძირში, აილამასში და იქეთ გადავდივართ უშგულისკენ შემდეგ. უბრალოდ მაგარი ტრიფია. დღევანდელი გეგმა რა არის ჩვენი? დღევანდელი გეგმა უშგულის ნახვა და შხარისკენ შესვლა რა. შხარის ხარეს შესვლა.
გამარჯობათ. გაიხარეთ. სიკეთე გქონდეთ. თითქმის 10 საათიანი მოგზაურობის შემდეგ ჩავედით უშგულში და უშგულის ცენტრალურ სალოცავთან გავჩერდით ლამარიას სალოცავთან. ეკლესია, რომელიც ეს ღვთისმშობლის სახელობს, ლამარია. ნიშნავს სასიამოვნო დაღლილები. ეს ის შემდეგ გავშლით ბანაკს და რომანდელი დღეს გავათებთ უშგულში. გამარჯობათ, მშვიდობა გქონდეთ. ჩვენი ფინიში არის აქ, მანქანებს აქ ვტოვებთ და ამის გავათევთ აი იქ ეზოში. ეს არის კაფე არის ადგილობრივების გაკეთებული. დღევანდელი დღე ასე სასიამოვნო ამ ლამაზ გარემოში მთავრდება. ვასვენებთ მანქანებს და ჩვენ ვიწყებთ ცხოვრებას. ეს კი ვარ, რაცა ზე. აი კამდე ეს ქვები დიდი ქვები რო არის იმის ჩავდაინდა. 9 წლის უკან ეს ფერდი იყო მთლიანად იმით რა ქვია? ყინულით რა. ყინულით იყო და ხარული. რა ბაკასი ბალა? ეს ქვები რაცა ზე. იქამდე სულ მომარები იყო. აუ. დგას აქ საკუთარი შეგეთები? ამხელა ისაა ბიჭო მაგის და თან ვიყავი ამაზე გვიან. ფოხის უკვე. ივლისში ვიყავ. შეიცვალა ყველა. სუხო. მოგწონს ადგილი? მომწონს კი არა სასწაული არის ძალიან მაგარია. მეორე თვარ აქ ახ. მე და ლაშა რო ვიყავ ფეხით ამოსული ხო იცი მესტიიდან. ხვალ მაინც და. საიდან გადმოდით თქვენ მესტიიდან? მესტიიდან გამოვიდით იმიდან რა ქვია. მერი ამოხვედით ეს. მერი ამოვიდით ხო. ხო და რას ამბობ სუხო? არაჩვეულებრივი ბუნება არის. გარემოს შესანიშნავი. კარგი სიურპრიზი მოგვიმზადეს ადგილობრივებმა დაგვხვდა ცარიერი შენობა, ანუ მიტოვებული დროებით. არა, ჩვენი დროებით მიტოვებული არის და. კაფე არის. ხო, რა, ეგეთი თემა არის და ასმიზელი თუ გვეახლება მადლობელის დარჩებით. აბსოლუტურად ყველა პირობაა იმისათვის, რომ შესანიშნავი საღამო გავატაროთ და მე გემრიელად დავიზრდოთ და დილას შევხვდეთ ჯანსაღად. დავითა, შენი ჯერ ვათვალიერებ და მე მოგვიანებით გეტყვი. ნუ მახსებ რაპორტს დამიწერ. რომელ საათზე იწყებ და რომელზე ავთავრებ. ლოგებს გადავხედავ და იმის მიხედვით F5-ში. რა გრაჟე ღერე სუხო რა ხდება რა არის ეგ ადრი გეკნება იმაირი აპაჩიტი მერა უფრო კონკრეტულად ვინ შეგისრულა ვინ შეგისრულა მაიმუნის პრეზიდენტი მასე ჩეხო არა არა ჩეხო წყალი სადა წყალი გვაქვს წყალი გვაქვს აიყო რა მოხდა მასე დასრულდა მანქანაში არ ჩაშდი ახლა მე ის წყალი მომე წყალი